გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი. ერთი კაცი ცხოვრობს სოფელში და სახლის გვერდზე აქვს სიმინდის ყანა. ახლოში აქ ეზოში არ ძღობი აქ არაფერი, პირდაპირ შეგიძლია შეხვიდე ამ ყანაში ეზოდან. ხო და ერთ დღეს ამ კაცს კუჭი ქონია აშლილი და რო გამოვარდა სახლიდან, ტუალეტი ცოტა მოშორებით იყო, ქონათ ხოლმე უმეტესობას ეზოს ბოლოში იყო და სანამ იქ მივალო, იფიქრა, შევარდა ამ ყანაში და შემოდგომის პირი არის, დამთავრებული არის სიმინდის აღებები და აჩეხილიც არის სიმინდი ყველა. ჩალიღერულები იყო ცოტა მაღალზე ეს გადაჭრილი და გამწარებულმა ახლა ეს რო შევარდა ამ ყანაში, შეიხადა და შეიცუცკა ამ ჩალიღეროზე წამეეცვა ტრაკითი. წამეეცვა და ახლა ეტკინა და წამოხდა გამწარებული და მოუჭირა ალბათ თუ რა ქნა და მოთხარა ეს ჩალიღერო აქ პროჩი გარჯობილი ჩალიღერო და დარბის ეზოში მიშველეთო გამომაზრეთო, მიშველეთ გამომაზრეთო.